მოგესალმებით ყველას, მე ჟურნალისტი გიორგი თარგამაძე ვარ, თქვენ უყურებთ ფორმულას. ამ გადაცემაში ვსაუბრობთ ფაქტებზე, რომლებიც მოვლენებად ყალიბდებიან. დღევანდელი გადაცემის გეგმა კი დაახლოებით ასეთია. ცხადია, ჩვენ ყველანი ინტერესით ვადევნებთ თვალს პრეზიდენტის რეზიდენციაში ორი წამყვანი პოლიტიკური მოთამაშის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტიების ლიდერების, მამკვა ხაზარაძისა და გიორგი გახარიას შეხვედრას ერთობლივად პრეზიდენტთან. ჩვენ ვიცით, რომ დღის განმავლობაში ისინი შეხვდნენ ერთმანეთს უკვე მეორედ ამ ორი დღის განმავლობაში. მოლაპარაკებები ინტენსიურ ფაზაშია გადასული და ველით რა შედეგებით გამოვლენ ისინი პრეზიდენტის რეზიდენციიდან. დღეს ასევე სტუმრად გვეყოლება გიორგი გახარია სტუდიაში, რეზიდენციიდან პირდაპირ ველოდებით მას სტუმარს და გუბა სანიკიძესთან დავიწყებთ მალე საუბარს. ახლა კი მოდით მივცეთ პირდაპირ ეთერში ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ღონისძიება, რომელიც ახლა იმართება და პირდაპირ ეთერშია. მოგესალმებით. მოგესალმებით. ყველა ასეთ შეხვედრა ძალიან საინტერესო არის ხოლმე, როდესაც გვაქვს შესაძლებლობა რომ ვუპასუხოთ შეკითხვებს, მაგრამ დღეს განსაკუთრებით მიხარია რომ ხვდებით ახალგაზრდებს, ხვდებით თქვენ. იმიტომ რომ ყოველგვარი უტრირების და გადაჭარბების გარეშე მომავალი თქვენია. ამიტომ ამ არჩევნებზე, როდესაც წყდება ქვეყნის ბედი, რომელიც მართლაც რეფერენდუმად არის ქცეული, თქვენ გეკნებათ და გაქვთ განსაკუთრებული როლი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეხვედრაა, სადაც მოვისმენთ თქვენ შეკითხვებს და გვექნება შესაძლებლობა, რომ იგორთან და გიასთან ერთად გიპასუხოთ. ასე რომ, გისმენთ. მოგესალმებით, ამირან ატრიაშვილი, სტუდენტი. მე და ჩემს თანაკურსელებს, მეგობრებს გვაქვს ძალიან ბევრი ხელშემშლელი პრობლემა, რათა მივიღოთ ხარისხიანი განათლება და ერთ-ერთი ფაქტორი არის ის, რომ ჩემს თანაკურსელებს, რომლებიც ქირით ცხოვრობენ, მაგალითად, უწევთ დღედაღამ იმუშაონ, რათა ქირის და სწავლის ფული გადაიხადონ და მოგეხსენებათ, ძალიან რთულია, როდესაც დილით მიდიხარ ლექციებზე და ღამე გაქვს გათენებული, რათა მუშაობდი. ეს ყველაფერი ხელს გიშლის იმაში, რომ მიიღო ხარისხიანი განათლება და ეს საერთოდ არ აინტერესებს ხელისუფლებას და მეც და ჩემი მეგობრებიც ამ ყველაფერს ვგრძნობ. თუმცა ვერ ხედავ ოპოზიციის მხრიდანაც, რომ ამასთან დაკავშირებით რაიმე ისმოდეს. მე მაინტერესებს თქვენი პარტიის ერთიანობა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შეხედულება ამ პრობლემის მოგვარებასთან დაკავშირებით. მადლობა. პირიქით, უღრმესი მადლობა თქვენ ამ კითხვისთვის. ეს მართლაც ძალიან სერიოზული პრობლემაა, პრობლემა, რომლის წინაშეც დგას უამრავი სტუდენტი და ჩემთანაც ძალიან ბევრ სტუდენტს უსაუბრია იმაზე, რომ მართლაც კაბალურ პირობებში უწევთ მუშაობა, მათ შორის ღამის საათებში მუშაობა იმისთვის, რომ ელემენტარულად გადაიხადონ ბინის ქირა. თავისთავად სტუდენტობის პერიოდში მუშაობასთან დაკავშირებით პრობლემას ნამდვილად ვერ ვხედავ. ხა მე ამერიკის შეერთებულ შტატებში ვსწავლობდი ბაკალავრის დროს, მაგისტრატურის დროსაც 6-7 წელი ვმუშაობდი. თუმცა ვმუშაობდი კამპუსზე, ვმუშაობდი როგორც მაგალითად პროფესორის თანაშემწე, ან კვლევარი, ან უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში და იყო ლიმიტირებული საათები, არც ერთ სტუდენტს მაგალითად არ შეეძლო 20 საათზე მეტი რომ ემუშავა, იმისთვის რომ ამას უარყოფითი გავლენა არ მოეხდინა ტინა შემდეგ სწავლის ხარისხზე, იმიტომ რომ ბუნებრივია სტუდენტის უმთავრესი პრიორიტეტი მაინც არის სწორედ განათლების მიღება სტუდენტობის პერიოდში. ამიტომ ჩვენი ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი იქნება დიდი ინვესტიციის ჩადება სტუდენტურ საცხოვრებლებში, საუნივერსიტეტო კამპუსებში, იმისთვის რომ ყველა საჭიროების მქონე სტუდენტს ჰქონდეს შესაძლებლობა რომ იცხოვროს თანამედროვე საუნივერსიტეტო საცხოვრებელში და არც ერთ სტუდენტს აღარ ქონდეს იმის აუცილებლობა, რომ საცხოვრებელი პირობების არარსებობის გამო მას უწევდეს მუშაობა განსაკუთრებით ასეთი კაბალური პირობებით. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რაზეც მათ შორის შეგვიძლია რომ ქონდეს წვდომა 14 მილიარდიან ევროპულ ფონდზე. ეს არის გაწევრიანების ფონდი, რომელზე წვდომაც ჩვენ გაგვიჩნდება რაც ამ საქართველოს გახსნის მოლაპარაკებებს ევროკავშირთან გაწევრიანებაზე. ეს
ეს არის 14 მილიარდი, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებმა გაწევრიანების პერიოდში გამოიყენეს, მათ შორის საცხოვრებელი სახლების მშენებლობისთვის. Და ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ სტუდენტური საცხოვრებლების, საუნივერსიტეტო საცხოვრებლების მშენებლობისთვის. გრძელვადიანად მე მიმაჩნია, რომ ეს არის ამ პრობლემის მოგარების ყველაზე სწორი გზა. თუმცა, რა თქმა უნდა, მოკლე ვადიან პერსპექტივაშიც უნდა შევხედოთ ამ პრობლემას ჩემი აზრით და აქ ასევე გვაქვს ძალიან საინტერესო ინიციატივა, პრეზიდენტი სააკაშვილის ინიციატივა, რომ სანამ მოხდება სრულფასოვნად ყველა სტუდენტის დაკმაყოფილება საუნივერსიტეტო კამპუსებით, იმ პერიოდში სახელმწიფომ მოახდინოს ბინის ქირის სუბსიდირება. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გრძელვადიანად ბუნებრივია, აუცილებელია სტუდენტური საცხოვრებლების მშენებლობა, რისთვისაც იქნება რესურსი, მათ შორის 14 მილიარდიანი ევროპული გაწევრიანების ფონდი, იმისთვის, რომ ყველა სტუდენტმა შეძლოს მაქსიმალურად კონცენტრირება აკადემიურ განვითარებაზე. და კამპუსი, მეც მაქვს გამოცდილება, როგორც გითხარით, კამპუსზე ცხოვრების, მათ შორის მუშაობის, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ საცხოვრებელი სივრცე, ხო? ეს არის ინტეგრირებული სივრცე სტუდენტის განვითარებისთვის, იმისთვის, რომ სტუდენტმა მაქსიმალურად შეძლოს საკუთარი თავის რეალიზაცია. და ჩვენი ამოცანა არის სწორედ ეს, რომ თითოეულ ახალგაზრდას, თითოეულ სტუდენტს ჰქონდეს მაქსიმალური შესაძლებლობა საკუთარი თავის რეალიზებისთვის. მადლობა თქვენ. დავამატო, შეიძლება. კი, კამპუსი ძამ პირველში მოგესალმებით, მადლობა ამ კითხვისთვის. ეს პრობლემა არსებობს, მეც ჩემი სტუდენტების ხრიდან არაერთხელ მომისმენი ამ პრობლემის შესახებ. კი, არის ეს სერიოზული პრობლემა, როცა მართლა უძილობისგან დაღლილი და გამოფიტული სტუდენტი ლექციაზე ფაქტობრივად ეძინება, ვერ ისმენს, ათვისების უნარი მას არის ძალიან დაბალია. კითხვის დრო არ ჩება და სტუდენტობა არის ბევრი 1000 გვერდის წაკითხვა ყველა სემესტრში, თუ გვინდა რომ მუშევრობის დიპლომით არ გამოვიდეთ, ხო, უნივერსიტეტიდან. არის კიდევ მან სხვა პრობლემაც, ეს პრობლემა ასევე უკავშირდება კვებას. და უკავშირდება მაღალი ნუტრაციის საკვების მიღებას, ხო? რადგან ხშირად არის ესეთი შემთხვევები, რომ ეს გამოფიტული სტუდენტი ამავდროულად საკვების ნაკლებობას განიცდის, ან კიდევ იღებს ისეთ საკვებს, რომელსაც არ აქვს დაბალი კალორიები და რაც ვერ კვებავს სტუდენტის ორგანიზმს იმ ნივთიერებებით, რომელიც საჭირო არის სწავლის პროცესში, ну, მასალის ათვისებაში. არის კიდევ სხვა პრობლემები, რომელიც სტუდენტებს უკავშირდებათ, მაგრამ ხა ეს ორი მგონია ძირითადი პრობლემა, ხა თინა მახსენა კამპუსები. ხა იმის გარდა, რომ ჩვენ გვინდა, რომ ეს კამპუსის ტიპის უნივერსიტეტები არსებობდეს, არსებულ უნივერსიტეტებსაც არ ეძლევათ იმის საშუალება, რომ თქვათ ეს კამპუსი განავითარო, იმიტომ რომ არის ესეთი შემთხვევებიც, როდესაც კერძო უნივერსიტეტებს ხელი ეშლებათ გააკეთონ აი ესეთი ტიპის კამპუსები, როგორიც არის ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ გაერთიანებულ სამეფოში თუ ევროპის კავშირის წევრ სახელმწიფოებში, სადაც მართლა ეს კამპუსი არ არის მხოლოდ საცხოვრებელი კამპუსი, არის კიდევ სოციალური ურთიერთობები, კამპუსი არის ის იმ ქსელის შექმნა, რომელიც შემდეგ ადამიანს ეხმარება უკვე მომავალში, როცა თავისი პროფესიით ის მუშაობს. კამპუსი არის გართობაც, მათ შორის, იმიტომ რომ სწავლას აუსრულად უნდა ახლდეს გართობა. ერთი რაც თინამ თქვა, ერთი კიდევ რა პირობასაც ვიძლევით, კერძო უნივერსიტეტებს მიეცემათ იმის საშუალება, სახელმწიფოს ხრიდან მოიხსნება ის წინაღობები, რომელიც დღეს არსებობს, რომ უნივერსიტეტები აი ესე, როგორ ვთქვათ, კამპუსურად განვითარდეს. ასევე დავამატებ, თუ შეიძლება, გარდა იმისა, რომ ევროკავშირის გაწევრიანების პროცესში ჩვენ გვაქვს პოტენციალი მივიღოთ 14 მილიარდი ევრო, სწრაფი გადაჭრის გზა არის ამის სუბსიდიაც, რომელიც შეგვიძლია შევთავაზოთ სტუდენტებს, რადგან
დაახლოებით 40 მილიონ ევრომდე ჯდება ეს ყველაფერი. მაშინ, როდესაც ქართული ოცნება, ქართულმა ოცნებამ 2023 წელს მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ შემომწირველებს დაუსუბსიდირა კომპანიები 22 მილიონით. ანუ შესაძლებელია სინამდვილეში სწრაფი გზით ამ ყველაფრის გადაჭრა, გარდა იმისა, რომ ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე ჩვენ ეს ბენეფიტი გვექნება ევროკავშირისგან და დასავლური სამყაროსგან. Да, როგორც იგორმა ისაუბრა და მეც ვახსენე, პრეზიდენტი სააკაშვილი ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ საუბრობდა ამაზე, შემდეგ ეს ავსახეთ უკვე ჩვენს პროგრამულ პრიორიტეტებში. მან ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავი რეფორმები განახორციელა განათლების სფეროში და ამიტომ მისი იდეები ყოველთვის საინტერესო არის ხოლმე ჩემთვის. და ალბათ თქვენთვისაც განათლების მიმართულებით მისი ძალისხმევით სწორედ აღმოიფრა კორუფცია, კორუფცია რომელსაც მაგალითად მე გავეკეცი, საქართველოში არსებულ განათლების სისტემაში კორუფციას მე გავეკეცი ამერიკის შეერთებულ შტატებში სასწავლებლად, ჯერ კიდევ 98 წელს. და რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, დააბრუნა მერიტოკრატია. მე ვიტყოდი მერიტოკრატია ქართულ საგანმანათლებლო სისტემაში, ასევე საჯარო სექტორში, ვისაც სურდა საჯარო სექტორში მუშაობა და ზოგადად საზოგადოებრივ ცხოვრებაში. და ეს მერიტოკრატია ასევე განიცადა მერიტოკრატიამაც ეროზია ქართული ოცნების პირობებში, იმიტომ რომ ისევ ხედავთ, რომ ისევ ნაცნობობით რაღაც კორუფციით, ჩაწყობით, კი, და ნეპოტიზმით მიიღება ისევ გადაწყვეტილებები ხშირ შემთხვევაში განსაკუთრებით დასაქმების მიმართულებით. და მერიტოკრატიის დაბრუნება, როგორც საზოგადოებაში წინსვლის მთავარი მექანიზმი, ასევე არის ჩემს აზრით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოტივატორი ახალგაზრდებისთვის. ეს ნამდვილად იყო ის მოტივატორი, რამაც მე ჩამომიყვანა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, მიუხედავად იმისა, რომ იქ დავამთავრე სკოლაც, ბაკალავრიც და მაგისტრატურაც და შემდეგ მუშაობდი ამერიკაში, მაგრამ რაც ამ საქართველოში დავინახე პერსპექტივა, რომ ჩემი ცოდნა და გამოცდილება აქ გამომეყენებინა, რა თქმა უნდა სამშობლოში მინდოდა ყოფნა და დარწმუნებული ვარ, რომ ასე იქნება ყველა ახალგაზრდა, მათ შორის ის ახალგაზრდებიც, რომლებიც ყოველდღიურად იღებენ გადაწყვეტილებებს რომ საზღვარგარეთ ეძიონ უკეთესი პერსპექტივა, იმიტომ რომ საქართველოში არ აქვს ხელმისაწვდომი არც ხარისხიანი განათლება და შემდეგ დასაქმების შესაძლებლობა. გრძელდება ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის შეხვედრა ახალგაზრდებთან. ლიდერები პასუხობენ ახალგაზრდების შეკითხვებს. მე სანამ გადაცემის ანონს შემოგთავაზებ, რომლის შემდეგაც უკვე გადაცემის ედიტორიალს და სტუმართან დავიწყებ საუბარს. ერთი ტრაგიკული სამწუხარო ამბავი უნდა გითხრათ, ინფორმაცია, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროში დაგვიდასტურეს და უკავშირდება თბილისში ტრანსგენდერი ქალი კესარია აბრამიძე მოკლეს. ეს სამცხარო ინფორმაცია ცოტა ხნის წინ გავრცელდა, ჩვენ ვცდილობდით რომ მიგვეღო დადასტურება შინაგან საქმეთა სამინისტროსგან და სამცხაროდ ეს ინფორმაცია მართალი აღმოჩნდა. ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფება ახლა, მიემართება უფრო სწორედ იმ ადგილისკენ, სადაც ჩვენი ინფორმაციით ცხოვრობდა კიდეც ბინაში კესარია აბრამიძე და წინასწარი ინფორმაციით ეს მკვლელობა სწორედ მის საცხოვრებელ ბინაში მოხდა. სხვა დეტალები ჩვენ არ ვიცით, ვიცით მხოლოდ ის, რომ გარდაცვლილი ამოცნობილია და ის ნამდვილად არის ტრანსგენდერი ქალი კესარია აბრამიძე. სხვა დამატებითი ინფორმაცია, რაც გვექნება როგორც ჩვენი კორესპონდენტისაგან ადგილზე, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, გადაცემის მსვლელობის პარალელურად აუცილებლად მოგაცდით და შეგატყობინებთ. ვიცით ის, რომ მოხდა მკვლელობა, ყოველ შემთხვევაში გარკვეული ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება მომხდართან დაკავშირებით, მიანიშნებს იმაზე, რომ რაღაც ტიპის ძალადობის შედეგი არის სიკვდილი, რომელიც დადგა. ახლა ვნახოთ გადაცემის ანონსი. დღეს სამი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი სტუმარი გვეყოლება და გიამბობთ მათ შესახებ თანმიმდევრულად. ერთ კვირაში ორი დრამატული შეცდომა, რომლისგან გამოწვეულ პოლიტიკურ სისხლდენასაც ივანიშვილი ვეღარ შეაჩერებს. საოცნებო თვითდაზიანება გადაცემის ედიტორიალში. შეფასებები კუბას სანიკიძისგან. შუაშისტური პლატფორმა, ცენტრი, რომელმაც არჩევნების ბედი შეიძლება განსაზღვროს. ბოლო სიახლეებით გიორგი გახარია ჩვენ სტუდიაში. რუსეთის პატრიარქის მიერ განკვეთილი და მსოფლიო პატრიარქის მიერ მსახურებაში აღდგენილი პროტოდიაკონი ანდრეი კურაევი, რუსულ პრავოსლავიაზე, რუსკი მირზე და მართლმადიდებლობის თანამედროვე გამოწვევებზე. 21 საათზე, თარგამაძის ფორუმში.
პირველი როგორც გითხარით, კესარია აბრამიძის ტრანსგენდერი ქართველი ქალის კვლობასთან დაკავშირებით ამადებით ინფორმაციას მოგვიანებით მოგაცვით, შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე დაგვიდასტურეს სიკვდილის ფაქტი. აქვე გეტყვით, რომ გრძელდება მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი, თუ შეიძლება ასე ეწოდოს უშუალოდ პრეზიდენტის რეზიდენციაში გიორგი გახარიასა და მამუკა ხაზარაძე შორის. ჩვენ ველით ინფორმაციას ამ შეხვედრიდან, რა თქმა უნდა, ჩავრთავ ჩვენს კორესპონდენტს გიორგი კიკაბიძეს, რომელიც სხვა ჟურნალისტებთან და მედიასთან ერთად ელის სიახლეებს ორბელიანის მოედნიდან და რამდენიმე წუთში დავიწყებთ საუბარს გუბა სანიკიძესთან. მანამდე კი შემოგთავაზებთ გადაცემის ედიტორიალს, რომელსაც ასე ეწოდება საოცნებო თვითდაზიანება. აქვე შეგახსენებთ, რომ რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმარი იქნება გიორგი გახარია, მას შემდეგ რაც ის პრეზიდენტთა აუდიენციის შემდეგ გათავისუფლდება, ასე ვთქვათ. მოკლედ, საარჩევნო ფინიშზე ოცნებამ ერთ კვირაში დაუშვა ორი დრამატული შეცდომა, რომელმაც მას გამარჯვების შანსი ასევე დრამატულად შეამცირა. პირველი, რა თქმა უნდა, გორში გაკეთებული განცხადებებია. იქ ივანიშვილს თითქოს ახალი არაფერი უთქვამს, მაგრამ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დაცვის მოსურნე ლეგიტიმური ხელისუფლებისთვის ნიურნბერგის პროცესის მოწყობის, ომის პროვოცირებაში დასავლეთის დადანაშაულების, მსხვერპლის აგრესორად წარმოჩენის და ქართველების მიერ ბოდიშის მოხდის დაპირებით ისეთი მოღალატეობრივად ტოქსიკური კოქტეილი ელი შექმნა, რომ აგერ უკვე მერამდენე დღეა ხალხს ბრაზი ემატება. და იმის გათვალისწინებით, რომ ბიძინას რობოტები ყოველ დღე იგივეს იმეორებენ, ეს ბრაზი დახშფოთება თუ მოიმატებს და არ განელდება. ბევრმა თქვა, საკუთარ ფეხში ისროლაო. მე უფრო მნიშვნელოვან ორგანოში ნასროლი მგონია, თუმცა ამ პოლიტიკური სისხლდენის გაჩერება, რომ უკვე შეუძლებელია, ამას ახლა ახსნი. ოცნების მთელი კამპანია ფსევდორელიგიურ ფანატიზმზე დამყნობილ ურა პატრიოტიზმზე დგას. ქედმოუხრეულობასა და ცალფეხზე დაუდგომლობაზე მუდმივად მოლაპარაკეთა კერპი, გორში გამოცხადებული ბოდიშის პოლიტიკით ისეთ სიმებს შეეხო, რომელმაც ეს ფსევდოკონსტრუქცია დაარღვია, მოუშუშებელი ჭრილობები გახსნა. ცოცხალი მეხსიერება, რომელიც ოდნავ მიძინებული იყო, გააღვიძა და გამოაფხიზლა, რომლის ანესთეზიასაც წლებია საკმაოდ წარმატებით ცდილობდა და ახერხებდა კიდეც ოცნება თავის რუსეთთან შემრიგებლური, სინამდვილეში კი კაპიტულანტური პოლიტიკით. ივანიშვილმა საქართველოს არამარტო უახლესი ისტორია დააყენა თავდაყირა, ერს ფაშიზმის გამოვლინებაში დასდო ბრალი, რომელიც გამორიცხავს სამართლიან ომს და შესაბამისად, სადაც გმირობა და გმირები უბრალოდ ვერ იარსებებდნენ. და რუსეთს და სეპარატისტებს, რაც არანაკლებ დამაზიანებელია, არამარტო მორალურ და პოლიტიკურ, სამართლებრივ ჭრილში უპირატესობა უბოძა. მეორე დრამატული შეცდომა ივანიშვილმა გუშინ დაუშვა, როცა ოცნების ამომრჩევლის გამხნევება ამერიკელებთან ბლატაობით მოინდომა. შეერთებული შტატების ელჩს კობახიძის მესენჯერმა უთხრა, რომ უბრალოდ ივანიშვილის მესენჯერმა კობახიძემ უთხრა, რომ ამერიკელები წითელ ხაზს მიუახლოვდნენ და კობახიძემ, ხალხო, კობახიძემ, ზარქუამ, ყავლაშვილმა, სუბარმა, ნუ თუნდაც ბიძინამ, ვაშინგტონს თითი დაუქნია და მუქარა შეუთვალა. ეს არის მეორე საბედისერო შეცდომა. ამერიკელებთან მიმართებაში კი არა, თეთრი სახლი, სახელმწიფო დეპარტამენტი, სენატი და კონგრესი, რომ ამღამეს თეთრად არ გაათენებდა, ამის ახსნა მგონი ყველაზე პრიმიტიულად მოაზროვნე ოცნების მხარდამჭერსაც არ ჭირდება. ეს საქციელი, შემდეგ ამის დაბუსტვა და ყველა პროპაგანდისტული არხით ინტენსიური ტრიალი დრამატულ შედეგს, სრულ დეზორიენტაციას და თვეების განმავლობაში ნაკვები ნარატივის მსხვრევას ზუსტად ქართული ოცნების მხარდამჭერების რიგებში გამოიწვევს. ეს მოხდება მარტივი მიზეზის გამო. ბიძინა და მისი მარიონეტები პროევროპელ ოცნების მხარდამჭერებს თუ საჯარო სამსახურის თანამშრომლებს არწმუნებდნენ, რომ შტატებთან და საერთო დასავლეთთან ვითარების დაძაბვა დროებითი მოვლენა იყო და არჩევნების შემდეგ ეს ურთიერთობები კვლავ ნორმალურ კალაპოტს დაუბრუნდებოდა. ის რაც გუშინ მოხდა და მოვისმინეთ, ამ ტყუილისთვის ნიადაგის გამოცვლა იყო. კობახიძის პირით ბიძინა მხოლოდ ამერიკელებს კი არ შეუთვალა მუქარა და ამით მსოფლიოს დასაცინად გაიხადა თავი, არამედ მკაფიო სიგნალი გაუგზავნა თავისსავე აქამდე ფუჭი დაპირებების კასკადით დაბანგულ ამომრჩეველს, რომ ამ მთავრობის პირობებში შტატებთან ურთიერთობის გამოსწორების პერსპექტივა აღარ არსებობს. და სტრატეგიული თანამშრომლობის გადახედვაზე განაცხადს ახლა უკვე არა მხოლოდ ვაშინგტონი თავად, თბილისი, ანუ ბიძინას მიერ მიტაცებული საქართველო გააკეთებს.
Կոլբախիձի սպիրիտ բիզինամ ամիտ իս էրտադերտի իլուզիա դա ամսխորի արոմնսաց կարտուլի ոտցնեմիս պրոդասավլելի ամմջավելի խավսիվիտ էջի դեպոտա։ Ախլ աղարձ պսևդո պատրիոտուլի ոտցնեմա, ռատգան բիզինա իսկացի արոմելից Պոլիտիկուր իզոլացիաշի ուկվե վարդ, դրոյս ամբավիա ես ռիալուբա, էկոնոմիկաս, բիզնես, սոցիալուր թու սխաս, պերոյպես մաշտաբուրատ ռոդիս դա արդգամս, չմեն խոյլած ռոդիս դագու արդգամս։ Հոմ շեղա ճամուտ։ Երդիկ վերիս գանալովաշի արջևներբամ դե որմոցի դղիտադր է, իվանիշույլմա ոցնեմի սարջևնով պրոպագանդիստուլի խուխուլիս որմ թավար սակրդեն բոցս, ձիրի թավիսիվ է խելիտ գամողությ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 ու Դա միս ծինամդեք գանցխոբիլի սազուգադոյպիս ապսոլիտորի էմոցիորի մոբիլիզեպա դա սակութար արջևանշի պխարը չամուխալի բեպա գանապիրովա։ Իսետի մորալուրի պոնի շեքնարոմ օպոզիցիուր պոլիտիկուր Ասա շեից լեպա վիխիլոտ էրթի նիշտոլովանի դարտքմաց ռում, ասաց մի իղեպս արջենուբամդը էրթիտույի տադր է, առա էրտխելի իտքարով ամարջենուբիս բեծ, առա իմ դենատ Միխել Սահակաշույլիս, նացիոնալուրի մոծրովիս Համդենդաց էգրեց ոտեպուլի շուաշիստուրի ամոմչևուլիս մոբիլիզեպա, դա մատի խմեբիս էպեկտուրի ասախվա արջևունեբիս շետեկշի։ Ամը պորմուլիս նիշնոլովա նացել սարմուոտգենդադաց արմուոտգենս, սաջարո սամսախուրշի կադապարա կվեղնիս գանույթարեմիս կուրսիս պունդամենտ ուրից սուլևի շետեգատ գամոցով ուլի սարդխիս դանախվամ։ Դա գացնոբի էրեպա։ Դու գախարի եսա դա խազարած է շորիս դիդի շետախմեպա շետգա, դա սարջենուտ գաչն դա ձլի Ախալի ծենտրի ռոմելց արձ կոցի արձ նացի պարադիգմիս գագրձել էպիտ, գանցխոյ է բուլի շեխետուլ էպիս կոնի ադամիեն էպիս գանցխոպիս, էպեկտուր մոբիլի զեպաս մովողթենց, էս ուկվ է դիդի ալբատոբիտ ծխվետս արջևուն էպիս բեծ Հացուպրով ակտի ուրադեց տեպա իվանիշուրիս պրոպագանդա խազարած է գախարիաս ծլեպիս գամնոլու բաշիամ, էրտմայնթամ կոյթրա դապիրիս միրեբուլի լիդերեպիս թանամշրոմլովիս պերսպեկտիվիս գաշավեպաս, մի թուպրով մետատ գավուչենց կիտխեպս թավիսավ է շեմորչենի լամոմջելց, անու, ռագամոնիս, ռամդենատ դիդի ունդա իղոս, կվեղնի սինաշի արսեպուլի, սապտխեր, ոմել ձիվանի շուլմա, թավիսի ուգունուրի դա պիրդա պիրդուկատ Պոլիտիկուր դակվետաս սակարտոլոշ խելի սուպլեմի ծրիլեմիսա պասուխով են դիդի շուաշիստուրի կուալիցիտ։ Չեմ մի դասկուն ասետի է։ Իվանի շուլս կարգի սուլա աղարդարճա։ Կվելա շեմդեգի նաբիջի իկնեբա, ռիագիրեբա Իսին իձուլեպուլ է բիղկունեն ռիակցիա միեցատ ամերիկիս ախալ սանքցի էպ զերատգան, պոլիցի սակվանձո պիգուրեպիս, սանքցիրեպաս է, ռիակիրեպիս, արքոնա, թլիանը չամոշլիս պոլիտիկուրի ձալմոմրեովի Ասավի արգամովի դոդա արջ շեմչնեվա ոպոստյուր պոլիտկուր վելզի ախալիմ սխույլի դա շեսածլու արջևնովիս բետի սաբոլոտ գադամցխոտի պլատվորմի շամուխալի բեպիսա։ Իվանիշվիրիս ռուսուլի ռեժիմի որիվ է շեմտխովաշի մի
ძირითადი ბრძოლა, რა თქმა უნდა, წინ არის, თუმცა თამამად შეიძლება ითქვას, საქართველოში ხელისუფლების ცვლილების კონტურები კიდევ უფრო მკაფიოდ და ნათლად გამოიკვეთა. Რამდენიმე წამში პარლამენტის წევრი ისტორიკოს გუბასანიკიძესთან საუბარს დავიწყებ, რომელიც უკვე სტუდიაშია. მანამდე კი ჩემს ედიტორიალში ნახსენები საზოგადოებრივი განწყობის შეფასება გადაჭარბებულად, რომ არ მოგეჩვენოთ. მეჯურის ხევში ჩვენი გადამღები ჯგუფის მიერ ადგილობრივ მკვიდრთან, ბატონ ტარიელ გურგენიძესთან ჩაწერილი ინტერვიუ მინდა მოგესმენინოთ. საქართველოს ხელისუფლება არ ახალს. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანები, რომლებიც ჩვენს ხელისუფლებაში შედან, შედან მხოლოდ და მხოლოდ თავიანთი პირადი კეთილი დღეობის მიზნით. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენს დღევანდელ ხელისუფლებას არავინ არც სამეზობლოში და არც ჩვენს ტერიტორიაზე ელემენტარულ პატივს არავინ არ ასცემს და ელემენტარულად არავინ ხელისუფლად ვერ წარმოიდგენს. როგორ შეიძლება ამ განცხადებას, რომ რაიმე სერიოზული წინაპირობა ქონოდა, ფონი ქონოდა, რაღაცა გარკვეული მოლაპარაკების ფონი ქონოდა, ასეთ რამეს გაბედავდა ეს მხარე? რა თქმა უნდა, ვერ გაბედავდა. მაგრამ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ გაკეთებული პიარის მიზნით, გაკეთებული განცხადება მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ თავიანთი ნაძარცვი ქონება შეინარჩუნონ რამენაირად და კვლავ კიდევ 4 წელიწადი გააგრძელონ ხელისუფლებაში. ყოფნას არ ვიტყვი ხელისუფლებაში. ისევ ღელავს სიტყვას აღარ ვპოულობ. საერთოდ მეჯურის ხევში იშვიათია ხოლმე ასეთი რაღაცეები, ადამიანების გატაცება, მაგრამ აი სწორედ ეს არის პასუხი იმაზე, რომ ყავს ყოლად უპასუხისმგებლო ხელისუფლება, ხელისუფლება, რომელიც არასოდეს არ დაინტერესებულა ეგრეთ წოდებული საზღვისპირა თუ ბუფერული ზონა, არ ვიცი რა ქვია, იქ მცხოვრები ადამიანების ბედით. ეხლა რა, იმათი ახლობლები გადაეხდიან ამ გადასახადს, იმათ გამოუშვებენ, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, მაგრამ აქ მორალური მხარე, აქ არის იმისი განცდა, რომ მოსახლეობა საერთოდ პატრონი არ ახავს, რომ აი ეს ზოლი მთლიანად დარჩენილია ყოველგვარი ყურადღების, ყოველგვარი პატრონობის გარეშე. მე არ მახსოვს 68 წლის კაცი ვარ, 2008 წლიდან ეს ამბები ხდება, ჩაიკეტე ეს ტერიტორია ზემოთ ამხარე, ვეღარ მივდივართ იქ, ვეღარც ფიჩხი გამოგვაქვს, ვეღარც სხვა საჭიროებებისათვის ვეღარ შევდივართ იმ ტყეში. Ну, პერიოდის ძოვებაზე ყველაფერი ზედმედია. მაგრამ მე არ მახსოვს, აი 2008 წლიდან დღემდე, ვინმე პრემიერ-მინისტრი და პარლამენტის თავმჯდომარეზე აღარ ამახ ლაპარაკი, ვინმე ცოტა თუ ბევრად პასუხისგებელი პირი მოსულიყოს და ეკითხოთ ხალხო, რა გჭირთ, როგორ ახათ, როგორაც ცხოვრობთ. აი ესეთ გაუსაძლეს, აი ესეთ მიტოვებო, აი ესეთ უპატრონო მდგომარეობაშია ქართველი ხალხი აი ამ ზონაზე. უსმენდით ბატონ ტარიელს, რომელიც მეჯურის ხევში ცხოვრობს. ძალიან საინტერესო კაცია, მისი ისტორიის შესახებ ჩვენ ფორმულას ეთერითაც არაერთხელ მოგვითხრია, მაგრამ გარდა იმისა, რომ ის ძალიან ლოგიკურად მსჯელობს, თავისთავად ის ემოციური ფონი, რომელიც არა მარტო მას, განსაკუთრებით ოკუპირებულ ხაზს მიღმა მცხოვრებ მოსახლეობას აქვს, განსაკუთრებით გორელებს აქვს და ასე შემდეგ, შეუძლებელია, რომ ამან ყველაფერმა არ მოახდინოს გავლენა ჩვენზეც. მე შეგნებულად მივეცი მთლიანად მისი ეს ინტერვიუ, საიმისოდ, რომ მარტო პოლიტიკოსები, ანალიტიკოსები არ მსჯელობდნენ ამაზე. ეს უპირველეს ყოვლისა სწორედ ამ ხალხის სატკივარი არის და მათი ამ დამოკიდებულების განწყობის ყოფის მიმართ ასეთი უდიერი მოპყრობა შეუძლებელია ვინმეს ეპატიოს. გუბას მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის და დავიწყოთ, რა თქმა უნდა, ბოლო ხანების ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენით, არა იმიტომ, რომ ეს უკავშირდება რაიმე ტიპის საარჩევნო აქტივობას ქართული ოცნების, არამედ უკავშირდება ჩემი აზრით საქართველოს უახლეს ისტორიაში უპრეცედენტო მასშტაბის ღალატს. მინიშნებები ამ მიმართულებით ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია, მაგრამ გორში გაკეთებული განცხადებები და ძალიან კონკრეტული დაპირებები ამას სამართლებრივ, საერთაშორისო სამართლის ნაწილში საქართველოსთვის ახალი პრობლემების შექმნის წინაპირობებს ქმნის. ამიტომაც კვალიფიცირდება ეს როგორც სახელმწიფო ღალატი. შენ როგორ შეეფასებდი თავისთავად ამ გამოსვლის ტექსტს, შინაარს, ფორმას, ადგილს და ასე შემდეგ? სამშვიდობის გიორგი, დიდი მადლობა მასპინძლობისთვის, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს.
ჩვენ ასე ვცხოვრობთ განსაკუთრებით ბოლო ხანობა სტრესიდან სტრესამდე რა. ვამკაც ამოდის ეშმაკისეული არ დაპატრონებული ბიზნეს, არ ვიცი ახლა მაგას რა გაეშველება, ახლა კვეთებული საკითხოც აღარ უშველეს ბიზნეს რა. ეს უკვე სრულ კონტროლში არის ეშმაკისეულის. ეშმაკისეულია სამშობლოს ღალატი. სამშობლოს ღალატი ჩემთვის და უფლის ღალატი ერთი და იგივე კატეგორია, უმაღლესი კატეგორია. ბევრს არ ესმის ეს. Man დაგვიანონს რასაც აპირებს და კი არ აპირებს, იზამს. იმიტომ რომ ხოიც ყური ეჩევა, მათ შორის სიბოროტესაც ეჩევა ყური რომ აი ამას გიზამთ, მე ვაღიარებ სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას, ეს ამას ნიშნავს, აფხაზეთის დამოუკიდებლობას, ეს ამას ნიშნავს. და მე ამას შეასრულებს, ის რომ დარჩეს ხელისუფლებაში, ღმერთმა დაგვიფაროს, ის რომ დარჩეს ხელისუფლებაში, თუმცა ღმერთის ნება უნდა იყოს ხალხის ნება, ხმა ღვთისა და ხმა ერისა და ქართულმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს ეს 26-ში ახლა როცა ბევრი მეკითხება ბატონ გუბას ეშველება საქართველოს ხალხო აფერი უსაშველო არა ჯერ სამ ქვეყანას ამ ქვეყნის საშველი ერთი თეორი ჩვენთაგანი უნდა მივიდეთ საარჩევნო ყუთთან საარჩევნო უბანში საარჩევნო ყუთთან და უნდა მივცეთ სიცოცხლეს დასავლეთს სინათლეს უფლის სიყვარულს, ქრისტიანულ სამყაროს, ქრისტიანულ ფასეულობებს და ყველაფერ კარგს, რასაც ჩვენ ვამბობთ ხოლმე რა და უარი უნდა ვთქვათ სასაფლაო სტაბილურობაზე, იმიტომ რომ თუ ესენ დარჩა ხალხო, ახლა რა ვიცი, ახლა ჩემი თქმა აღარ გჭირდებათ, მე თუ ვერავინ ვერ გაი, თუ ვინმე ვერ გაიგო, იმას პრობლემა აქვს, უკვე ის ვერ შეიძლება ვერ გაიგო. საქართველოს ელოდება სასაფლაო სტაბილურობა. ამაზე უფრო სტაბილური ადგილი არ არსებობს, სადაც ყველა ერთგვაზეა, ყველა სადაც ყველა თანასორია, სადაც ყველა მდუმარეა. დღეს რუსეთიდან პოლიტიკური სიმწიფე. ხო, თანაზეუნება, გიორგი. გვეუბნება, რომ რა შეიძლება მოყვეს ამ ბოდიშის აღიარებას, ხო? ბოდიში ყოველთვის წამალი არ არის. ხანდახან საწამლავიც არ. ბოდიშ როცა უხთი შენ სეპარატისტებს, იგულისხმება რუსეთს უხთი და მთელი კასკადი მერე ხიფათების უკვე ჩაირთვება, აი როგორც დომინოს პრინციპით წაეწყობა. თუ ბოდიშს იხთი, ესე იგი აღიარებ დანაშაულს. თუ დანაშაულს აღიარებ, მაშინ ეს დანაშაული ჩამოგვითვალეს უკვე, აგერ ოსებმა ჩამოგვითვალეს, უბრალოდ სეპარატისტებმა, ხო? აღიარეთ ოსი ხალხის გენოციდი, რომელიც ბუნებაში არ ყოფილა, ეს არის ტყუილი. განქართველების პროცესი კი ბაჭო ჩააგისას ამართლოს მიერ დადასტურდა. აღიარეთ რომ ხართ მტყვანები და როცა საერთაშორისო სამართალი ამას გეუბნება რა, როცა შენ მტყვანი ხარ, მაშინ შენ რაღაცა უნდა გადაიხადო. ეს ჯერ კიდე ბიბლიიდან მოდის. თვალი თვალის წილ, კბილი კბილის წილ. მე ისლამში იყო ესა, მე ადრეულ ქრისტიანობაში ცო რაღაცას რომ მიქარა, რაღაცა უნდა გადაიხადო. ანუ კონტრიბუცია უნდა გადავიხადოთ. სეპარატისტებს ფული უნდა გადაუხადოთ და პლუს ამას ტერიტორიებიც უნდა მივაყოლოთ, იმიტომ რომ ოსები დიდი ხანია თვლიან თრუსოს ხეობა, ყაზბეგის რაიონი, შიდა ქართლის რეგიონები. მათია. ასე თვლიან. ნახეთ მათი სახელმძღვანელოები. არავინ ისტორიულ, ახლა ვინმე თუ აღშფოთებულია ისტორიული სამართლიანობით, დაანებეთ ხალხო ისტორიული სამართლიანობის აღშფოთებას რა. ოსები არიან ირანიდან მოსული ხალხი, ირანიდან მოსული ხალხია, მაგრამ ეს არავის აღარ აინტერესებს, იმიტომ რომ ყოველთვის ისტორიაშიც და ახლაც მით უმეტეს ძლიერი მართავს, სუსტი ნადგურდება. ერთი რამე დავიმახსოვროთ, ძვირფასო ჩემო თანამემამულეო, ვინც მიყურებ და ვინც არ მიყურებ. ახლა სისუსტის დრო არ არის. ახლა ბოდიშების დრო არ არის. ახლა არის პრინციპულობის დრო და ახლა არის სიძლიერის დრო. ასე ჩამოყალიბდა. დიდი კონფლიქტები დაიწყო. და როგორ ჩანს დიდხანს არ დამთავრდება. რაღაცები კიდე ჩაერთვება ამაში, ხო? რაღაცა ახალი კონფლიქტები გაჩნდება. ანუ საქართველო უნდა აღიაროს მერე სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა, აფხაზეთის დამოუკიდებლობა და უნდა თქოს, რომ რუსეთის სამართლიანად შემოიჭრა. და ბოლოს ალბათ პრიზის სახით, ალბათ ჩვენი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის გადაცემა უნდა მოხდეს როგორც დამნაშავეს.
Карда амис эсарис уари ჩვენს იდენტობაზე და ჩვენს ისტორიაზე. Амис შემდეგ საქართველოსი გმირები გამოცხადდებიან ანტიგმირებად, შეუპოვარი ხალხი გამოცხადდებიან გიჟებად, ნაძირალებად და კიდევ რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დასავლეთი უნდა გამტყუნდეს მარადიული ოცნება ვლადიმერ პუტინის. Ай, ეს კადრი, ვინმეს რამე ეჭვი გეპარებათ უკვე? ვინმეს თუ გეპარებათ ეჭვი რამეში? თუ იგივე ჭკუაზე ხართ დარჩენილები, თქვენ ხართ თანამონაწილეები. Ай, ვინც ტაში დაუკარეთ იქა. ზოგი ამბობს, ვერ გაიგო. უცოდინრობა რატოა საპატიო მიზეზი ამ ქვეყანაში? სიბრიყვე რატოა საპატიო მიზეზი ამ ქვეყანაში? შეგნებული ღალატი თუ შეუგნებელი ღალატი ორივე აზარალებს ქვეყანას ხალხო დაანებეთ ამ იმას რა ქვია შენდობას თავი რომ ვერ გაიგო რა ქნა იდიოტია და ვერ გაიგო და ვერასოდეს ვერ გაიგებს და ყველა იდიოტი არის საფრთხე ამ ქვეყნის და საფრთხე საზოგადოების რას უკრავდით ტაშს იქა რას უკრავდით ტაშს გიორგი ანწუხელიძის მას რა ქვია რევიზირებას აკეთებთ გმირობის და იქ რო იყავით კიდე ზოგიერთი ის ოლიმპიელი გმირები თუ უბრალოდ ჩემპიონები ძვირფასო ოლიმპიელო ჩემპიონებო თქვენ ხართ საქართველოს სიამაყე ამ ქვეყნის სიამაყე თქვენ რო სხვა ქვეყნის დროშით გამოსულიყავით საქართველოს საერთოდ არავის არ ეხატებოდი საერთოდ ეს გაითვალისწინეთ და ვერასოდეს ვერ შეეჯიბრებდი შეეჯიბრებით თქვენ იმას გიორგი ანწუხელიძეს ადამიანს რომელმაც სიცოცხლე გასწირა თქვენ ოფლი გაქვთ დაღრილი ნავარჯიშები ხართ კი ბატონო დიდი მადლობა მაგრამ იმასთან ვერ მიხვართ იმიტომ რომ თქვენი ჩემპიონობა არის დროებითი 4 წელიწადში აღარ იქნებით ჩემპიონები და სანამდე ეს ქვეყანა იქნება ანწუხელიძე იქნება ამას ვერ ხვდებით ხო უკვე სხვაობას გაანძრიეთ ტვინი თუ რამე გაქვთ თავში არავის არ ეშინია თქვენი რა მაინტერესებს ერთ იმ პარლამენტში რას იზამთ გენო პეტრიაშვილო ჩადი ოსებს მოუხადე ბოდიში მოტაცებული რო ყავდი რატო არ უხდი ბოდიშ შენი დაიწყე შენი დაიწყე ასე რამ გადაგაშხოფერათ ხალხო გიორგი როგორ არის ეს კანონი თუ არ ემსახურება სამართალს მაშინ სამართალს აქვს უფლება არ დაემორჩილოს კანონს ჩვენ ახლა ამ სტადიაში ვართ ამ სტადიაში ვართ ჩვენ უკვე რა ესენ გვეუბნებიან რომ რაღაცა არჩეული რა არჩეული ხელისუფლება ხართ მოღალატეების ჯოგი ხართ სერგო ორჯონიკიძის და კახაბერ ყორღანაშვილის შმორიანის სუნიტრიალებს ქვეყანაში და დაემატა პრიზიორად ბიძინა ივანიშვილი ბიძინა ყოველთვის მათ გვერდში იქნები უკვე სამთავიანები გახდით უკვე ბიძინა შენ იქ ისე გაიზრდებიან აქ ჩვენი შვილები და შვილიშვილები ყველას ეცოდნება რომ შენ ხარ მოღალატე ამ ქვეყნის შე უთვისტომო, შე ნაკართველარო, შენა. შე უთვისტომო, შე ნაძირალა, შე ქვეყნის მოღალატე, შე ქრისტეს ფეხის კვნეტელო, შენა. ქრისტიანობაზე ლაპარაკობთ, ხო? უფალზე ლაპარაკობთ. ის უფალი იქნება, რომ დაგსჯის ბიძინა სამაგალითოდ. და ქართველი ხალხი გამოგიტანს განაჩენს ახლა 26-ში. ოთმინება ბევრი აქვს ქართულ ხალხს. მაგრამ მე გადარევაც ვიცით ქართველებმა. იმიტომ რომ ამის ატანა უკვე აღარ შეიძლება. ამის ატანა აღარ შეიძლება. რისთვის უნდა მოვიხადოთ ბოდიში მოთხრილი ქართული სოფლებისთვის? ძირფესვიანად, ფესვებიანად ამოთხრილი გრეიდერები გადაატარეს რუსებმა ზედ. რო ქართველი სახსენებელი არ დარჩეს იქა. ამისთვის იხდი ბიძინა? ბოდიშ, შენ ნაძირალა, შენ ნაძირალა, არაფერი აღარ გეშველება უკვე.
განაჩენი გამოტანილი და კუფლის განაც და კაცის განაც. ასე იქნება ქართველი ხალხი არის დაუნდობელი ხალხი. ძალიან ხშირად. ჯალედინის ლაშქრობის მერე ისე ჰქონდათ გამოყოლი, რომ 10 წლეულების მერე ბაღდადში იყარეს კენჭი ისა ისა რა ქვია შური ქართველებმა. ჯალედინის ლაშქრობის მერე. გაიხსენეთ ბაღდადის აღება მონღოლების მიერ. ვინ აიღო ის ამაში? 10 წლეულები იყო გასული და ახსოვდა ჯალედინის ხელი და დაქცევა. დამახსოვრება იციან ქართველები. და ბაღდადის აღების დროს იძიეს შური ქართველებმა. შენ ეს რა თქმა უნდა არის. რომელ იმაზე საერთაშორისო სასამართლო ნიუმბერგის სასამართლო უნდა მოაწყო უნიჭო და გაუნათლებელი და უციგნური და უბირი და ის რა ქვია ბოსლიდან გამოძრომილი რო ხარ გასაგებია. ნიუმბერგის პროცესი მოაწყო გამარჯვებულმა სიმართლემ, საერთაშორისო სამართალმა. მოუწყო ფაშისტურ გერმანიას. შე რომელი საერთაშორისო სამართლით აპირებ მიხელ სააკაშვილის გასამართლებას, საქართველოს გასამართლებას და დასავლეთის გასამართლებას აპირებ, ძინა? შარზე ხარ. შარზე ხარ, ატროვებული ხარ სამგლე გოჭივით. ვის დაუპირისპირდე? ამერიკელებს და ებრაელებს? იცი, მე ახლა ამას ვერ დავადასტურებ, მაგრამ მე მაქვს ინფორმაცია. ისრაელიდან მაქვს ინფორმაცია, რომ ირანში ესკობახიძე რო ყავდა გაშვებული თავისი ისა შესტიორგა. იმის მერე ხო დიდი ამბავი ატყდა და მერე უნდოდათ ისრაელში ვიზიტის გაკეთება. გაგიშვეს ებრაელებმა ერთ ადგილზე ბიძინა და კობახიძემ. გაგიშვეს. მიიღეთ არმაღანი ებრაელებისგან. ხო გინდოდა იქ შეტენვა ისრაელში? ნახეთ რა შვებიან ებრაელები. აი სახელმწიფო ხალხო, აი თავმოყარე ქვეყანა. კახეთზე არის ორჯერ უფრო დიდი ხალხო, მეტით კი არა. ორი კახეთის ხელა ტერიტორია არის და ნახევარი არის ნეგეფის უდაბნო და კიდევ 1/3 ამადლიან. რო თქვენი არ არისო. და ნახეთ რა შვება რა ოპერაცია ჩაატარეს ლიბანში ხალხო. იმიტომ რომ ებრაელები არჩევენ ავს და კარგს, შავს და თეთრს არჩევენ. ჩვენ რა დაგვემართა ხალხო? ტერის გამართლება დავიწყეთ, მოსისხლე ტერის გამართლება დავიწყეთ. თან გამართლება როგორ? ბოდიში უნდა მოვიხადოთ, უნდა წავიკუზოთ. ბიძინა, შენ თუ გაქვს სურვილი, წადი და წაიკუზე. მიდი იქა. და გაიყო ლეგ ჯოგი, ტაშ რო გიკრავს. მაგრამ არა საქართველოს სახელით. რა ხდება საერთაშორისო პრესაში? ენა აქვს ხალხს ჩავარდნილი, რომ ქართველები საერთო ჯგუაზე თუ ხართ. ასეთ ქართველებს გიცნობდით, ასე გვიცნობდნენ. ჩვენს წინაპრებს ასე იცნობდნენ ხალხო? ტერი შემოდიოდა, გვარბევდა, მაგრამ ისე დახს ვასმევდით, რომ მე 10-ჯერი ფიქრობდნენ, კიდე შემოსულიყვნენ თუ არა. არსებობს სულეიმან კანონის წერილი, როცა მიდის ვენაზე სალაშქროდ. ავსტრია ვენა რო აეღოთ თურქებს, ევროპა იქნებოდა გასწორებული მიწასთან, გიორგი. და იმას წერს, რა ქვია, არზრუმის სამთუღიან ფაშას წერს, მონაპირეს, ხო? სულთანი. სულთანი წერს, რომ მე ახლა მივდივარ ურწმუნებთ, ანუ ქრისტიანებთან საომრად, ასე მოიხსენიებდნენ მაშინ ერთმანეთს, ქრისტიანებს და მუსლიმებს. ურწმუნებთან მივდივარო და ქართველებთანო რამეო არ შეგეშალოსო, მე მათთან მეორეო ომსო ვერ გაუძლებო. ეს მაშინდელ ქართველებზე, რომლებიც დაშლილები ვიყავენ. და ისინი პიკში იყვნენ თავად. და ისინი პიკში იყვნენ, სულეიმან კანონე. სულეიმან ბრწყინვალე. ხო? უდიდესი, უნივერსალური სახელმწიფო იყო ოსმალთა იმპერია სამ კონტინენტზე: აფრიკა, აზია და ესა რა ქვია, ევროპა. ამას წერდნენ. ჩვენმა წინაპრებმა დაგვიტოვეს მემკვიდრეობა, რომ ყველა ჩვენი მეზობელი ღირსებით ახსავსე გვიყურებს, ყველა ჩვენ მეზობელს აქვს შიშნარევი პატივისცემა, ყოველ შემთხვევაში ასე ქონდათ. ახლა აი რეგიონში ჩვენზე სუსტი ქვეყანა დამისახელეთ ხალხო. რათაქცია ამ ნაძირალამ, რათაქცია ჩვენი სამშობლო, ჩვენი სახელმწიფო, რათაქცია და ქართული სახელმწიფოს გასამართლებას აპირებს. ეს აგვისტოს ომის გასამართლებას კი არ აპირებს.
მთელი ჩვენი ისტორიის გასამართლებას აპირებს. ოსების შემოსევები რო იყო შუა საუკუნეებში. მერე ჩდებოდა გიორგი პირველი ჩდებოდა წამალი ამნაირ საქმე, რატის ურამელი ჩდებოდა და ასე შემდეგ. იმათ ჰქონდათ ასეთი მიდრეკილება, რომ რაღაცა წაერთმია. როგორც კი სუსტდებოდა საქართველო, იმ წუთში ჩვენ მტრებად გადაიქცეოდნენ. ასე იყო, თუ არა და შემეკამათეთ. და როცა ძლიერი იყო საქართველო, მოყრობდნენ კიდევაც ჩვენთან. ასე იყო. მოყრობდნენ და თუ კი ვინმესთან მოყრობა გვაკავშირებს. თუ ვინმესთან მოყრობა. მე ოსებზე არ მაქვს ლაპარაკი, ოსები. მე მაქვს სეპარატისტებზე ლაპარაკი. ეს უნდა დავაზუსტოთ. რა თქმა უნდა, პროეს არ უნდა გადაიზარდოს ანტიოსის ისტორია. არავითარ შემთხვევაში, კაცო. სხვა შეს როგორი და რანაირადაც აკეთებს ამას ივანიშვილი ზუსტად ამას. გიორგი ორჯერ უფრო მეტი ოსი ცხოვრობს დანარჩენ საქართველოში ვიდრე იმ ცხინვალში, კაცო. იქ საერთოდ ოსი აღარ დატოვეს რუსებმა. ერთ იმ ოსებს ეკითხეთ, რა დღეში არის. რა დღეში არის? რუსების ჩექმის ქვეშ არის. ამიტომ ამბობ, მე სეპარატისტებზე ვლაპარაკო. და ეს გინდა? ეს გინდა ჩვენ ხალხო? და გამოსავალს გეუბნებით, არაფერი არ ჭირდება, სასწაული არ ჭირდება ამას. უბრალოდ ჭირდება ერთ მშვენიერ დღეს საარჩევნო უბანთან უნდა აღმოჩნდეთ. ემიგრაციაში ხართ? არ გატარებენ, ხელს გიშლიან ემიგრანტებს, რა თქმა უნდა, რომ გაიაროთ რეგისტრაცია, ხო? ძვირფასო ემიგრანტებო რა, ერთი თვის ხელფასი გადადეთ და ჩამოდით თქვენ ქვეყანაში და აქ გაიარეთ რეგისტრაცია. მე მგონი ჩვენი სამშობლო ამა დღირს. ძვირფასო ქართველო ქალებო, მე გეტყვით რა, ვისი იმედი მაქვს? მე მაქვს ახალგაზრდობის იმედი და მე მაქვს ქალბატონების იმედი. ძვირფასო ქართველო ქალბატონებო, განსაკუთრებით ემიგრაციაში რო ბრძანდებით რა. რაც ამას მოყვება, მე მგონი, ევროპელებმა და ამერიკელებმა გვითხრეს ჩვენ ხო რაც გვემუქრება. სრული იგნორირება საქართველოსი, ყველანაირი ურთიერთობების გაწყვეტა, უვიზო რეჟიმის გაუქმება. მე როგორ შეინახავ თქვენ ოჯახებს? აიძულეთ თქვენი ოჯახის წევრები, ვისაც წლები ასე ინახავთ, აიძულეთ კეთილი ინებონ და მიბრძანდნენ არჩევნებში. ეს გააკეთონ, თორემ დასავლეთს ერთი თვისება აქვს, გიორგი რა, დასავლეთმა იცის უარის თქმა. გინდა, გინდა ძმაო, არ გინდა? აი ზუსტად ამასთან დაკავშირებით მინდა დაგისვა, შეკითხვა. მე პირადად მრჩება ასეთ შავეშტილება. არ ვიცი, თვით ინიციატივით მოსკოვიდან დავალებით თუ რა ერთობლივი საერთო ენთუზიაზმით ივანიშვილი ახდენს პროცესის დაჩქარებას, აქსელერაციას. სხვაგვარად დამოკიდებულების ისეთი ფორმი და შინაარსით გამოვლენა, როგორც ჩვენ ვიხილეთ გუშინ, როდესაც პრემიერ-მინისტრმა, სხვათა შორის არა, საგარეო საქმეთა მინისტრმა დაიბარა ჩვენი ქვეყნის მთავარი სტრატეგიული მოკავშირე, თავი რომ დავანებოთ, რომ სოფლიოზე სახელმწიფოს ელჩი და სიტყვა სიტყვით უთხრა ასეთი რაღაცა, უბრალოდ აი არ ვიცი, ალბათ კანცელარიის ვიდეო ჩანაწერები არ კეთება, მაგრამ ჩანაწერები კეთება და ისტორიისთვის ხმაც საინტერესოა, რომ შემოინახოს ისტორიამ არქივში, როგორ ეუბნება ბატონი კობახიძე ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ წითელ ხაზს მიუახლოვდით. ერთი ნაბიჯი. თუ იყავით, რამაც ჩინელები არ აკეთებენ. ჩინელები არ აკეთებენ. რუსები არ აკეთებენ. არც რუსები არ აკეთებენ. რა ხდება შენი აზრით, იმიტომ რომ არაადეკვატურობის ეს მასშტაბი, მე კი მესმის ახლა რომ პოლიციის უფროსებისა და მთავარი დამბრბევებისა და მთავარი ზონდერების დაჟაზე რეაქცია უნდა ქონოდოთ, იმიტომ რომ ამაზე დგას ბიზნეს ადგილობრივი რეჟიმი, ხო, ბოლო წლების განმავლობაში. რაც ახალხო მხარდაჭერა გამოიწვია. ამიტომ ესენი უნდა დაიცვას, გასაგებია, რანაირად დაიცვას. ბანკები გამორიცხულია რომ წაყვენ ამ თამაშზე, იმიტომ რომ ჩამოგვეშლება ყოველას თავზე მთელი საბანკო. პური არ გამოცხობა ამ ქვეყანაში. 90-იანები დაბრუნდება მარტივად რო ახსნა. პური აღარ გამოცხობა. ჩვენ შულიმა ვერ გაიგონეგ, მაგრამ უბრალოდ თაობა არ ჭირდება ზედმეტი შეხსენებები ასეთი თავხედური და გამომწვევი ფორმით. რატო აკეთებენ ამას? არჩევნებამდე უნდათ რომ რაღაცები კიდე მოხდეს, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებიდან და ევროკავშირიდან, თუ რაშია საქმე? და ხომ მინდა შენც და ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენო ინფორმაცია, რომელიც ფორმულამ ჩვენთვის ძალიან სანდო წყაროზე დაყრდნობით ჩვენ გავავრცელეთ გუშინ და უკავშირდება ევროკავშირის ინსტიტუტებიდან მიღებულ ინფორმაციას. იდეაში ამაში მოულოდნელი დიდად არაფერი იყო, უბრალოდ ჩვენ გვაქვს იმის მტკიცებულებები, რომ
ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა სამინისტროების დონეზე გავლილი იქნა ეს პროცედურული ეტაპი, რომელიც ითვალისწინებს შეთანხმებას ქვეყნების ხელმძღვანელების შეხვედრისთვის ევროპულ საბჭოზე პოლიტიკური გადაწყვეტილების მისაღება და უკავშირდება საქართველოსი არჩევნების მიტაცებისა და დემოკრატიის უკუსვლის შემთხვევაში და ასეთ პირობა ბორელმა თქვა, რომ სწორედ ეს ვერსია დევს მაგიდაზე, იმიტომ რომ პერსონალურ სანქციებს ისინი ვერ აწესებენ უნგრეთის ბლოკირების გამო და სხვა ბერგეტი მათ უბრალოდ აღარჩებათ ხელში, რომ საქართველოს შეუჩერდეს ვიზა ლიბერალიზაცია. ეს საკითხი პოლიტიკურ დონეზე უკვე შეთანხმებულია და ღმერთმა უკნას და ჩვენ თუ ვერ შევძელი ჩვენი არჩევანის დაცვა, ეს უკვე სამწუხაროდ გადაწყვეტილი ამბავი არის. მთელი ქვეყანა ისტორიულად დაზიანდება ამის გამო. სხვა შორის ამ ისტორიულზე გამახსენდა და თუ ჩემი არ გჯერათ, შეგიძლიათ გადაამოწმოთ მაგალ პროპაგანდისტული არხების გვერდებზე, შეგიძლიათ შეხვიდეთ და სიუჟეტები, რომელიც გაკეთდა გუშინ და დღეს, ერთ და იგივე შინაარსით, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ ამ ხელისუფლების ამ თქო თავხედურ გამოხდომას უკავშირდება, სათაურდება ასეთი ტექსტით: ისტორიული და სახელმწიფოებრივი პოზიცია. არ ვამეტებ და არ ვხუმრობ მართლაც, ამ სიუჟეტებს ქვია ისტორიული და სახელმწიფოებრივი პოზიცია. ანუ ქართული ოცნება და ბიძინა ეუბნება საქართველოს მოსახლეობას, რომ ამერიკელებთან რომ შევედი გამოუვალ კონფრონტაციაში და ქვეყანას რომ ვაქცევ აბსოლუტურ იზოლაციაში, ეს არის თურმე ისტორიული და სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი პოზიცია. რატო აკეთებს ამას ეუბნებს? მას აქვს დავალება მიცემული, თამაშუქები უნდა გაასწოროს ახლა. მას აქვს დავალება მიცემული, რომ მოხდეს დასავლეთის გამტყუნება, გასამართლება. ანონსებს რამეს ხوارმალ ხوار ვაბრალებ რამეს გიორგი. ის აპირებს, რომ დასავლეთი გაასამართლოს როგორც დესტრუქციული ძალა პოსაბჭოთა სივრცეში და მე პუტინმა ეს უნდა გამოიყენოს უკრაინასთან მიმართებაში, რომ მარტო კაცო უკრაინაში კი არა ვარ, მე მართალი აგერ ქართველები თვითონ ამბობენ. იგივეს აპირებდნენ კიევი, რომ აეღოთ. ისეთვე ბიძინა ეყოლებოდა თიკა. და ისეთვე პროცესები იქნებოდა. უროლთ უკრაინელებმა წინააღმდეგობა გაუწიეს. აქ არჩევნებით მოვიდნენ ხო? მერე აი მართლა არ უნდა გადაყირავდეს სამყარო, ამერიკელები გვეუბნებიან, რომ ქართველებს არავისთან საბოდიშო არ აგაქვთ. ამერიკელები გვეუბნებიან და საქართველოს ხელისუფლება ამბობს, არა, საბოდიშო გვაქვს სეპარატისტებთან. სეპარატისტებს ბოდიში უნდა მოუხადოთ, უნდა ვაღიაროთ გენოციდი, უნდა ვაღიაროთ, რომ დაუბომბეთ მძინარე თბილისი. ისე სხვათაშორის ახლა მე ძალიან ყურადღებით ჩვენ პარალელურად მივადევნოთ თვალი. გიორგი გახარია გამოვიდა. ძალიან გულშემატკივრობ ამ პროცესს, მაგრამ ისე ვიტყვი რა, ცალკად რა. პრეზიდენტის პოზიცია არ მოგვისმენია ჩვენ ამ ბოდიშთან დაკავშირებით. და ველოდებით ხალბატონის სალონის პოზიციას ბოდიშთან დაკავშირებით. გიორგი გახარია. აჩეხება, ეს უნდა გაკეთდეს რა, უნდა გასამართლდეს დასავლეთი საქართველოს მიერ და პროცესი უნდა წავიდეს აღიარებების და ასე შემდეგ. შემდეგ ძვირფას მეგობრებო, როცა აღიარება მოხდება აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის და ეს აუცილებლად მოხდება, ეს ჯაჭვია ერთი რა, ჯერ ბოდიში, მე ეს დანაშაულის აღებოდი დანაშაულის მადლობა ბატონო ბიბი ცაჩი და ისევ აქ უნდა მოხდეს უკაცრავად გამატარეთ რა არა გუბობის მიზეზი რა არის შეგიძლიათ უცან მიდი ხართ ბატონო მამუკა ხო მოისმინეთ მამუკა ხაზარაძის განცხადება მან თქვა რომ ცაჩი დაბრუნდება სწორედ ასმს ანალოგიური განცხადება გააკეთა მოდი დაბრუნდეთ სტუდიაში ჩვენ გავიდეთ ახლა რეკლამაზე. რეკლამის შემდეგ ასევე განვახლებთ ინფორმაციას კესარია აბრამიძის მკვლელობასთან დაკავშირებით. ჩვენი გადამდგმელი ჯგუფი ფაქტობრივად უკვე ადგილზეა და დასტურდება, რომ ეს არის მკვლელობა და არა სხვა შემთხვევა. კუბას ჯერ ვიტოვებთ სტუდიაში და ჩემი ბოლო კითხვა სწორედ იმ მოვლენას უკავშირდება, პოლიტიკურ პროცესს, რომელსაც ახლა თვალს ვადევნებდით, ყოველს გვაინტერესებს თქვენი შეფასებაც, რამდენი ჯანსაღი სწორი პოლიტიკურად რაციონალური და ქვეყნისთვის მისაღები პროცესი არის ეს. გავიდეთ რეკლამაზე და დავრუნდებით მალე. გიორგი გახარია, დიდი ალბათობით ჩვენ სტუდიისკენ მოემართება.